ყვევი ადამიანზე, რომელიც იყო უაღრესად ნიჭიერი. და მას შეეძლო ყველა ადამიანის გაგება. აი ქვეყნიერებაზე მეც კი არსებობს ყველა ადამიანის გამართლება. ეს იყო სოსო კოზირევი. ეს არის მისი გამოფენა, რომელიც სიცოცხლეში უნდა განეხორციელებინა, მაგრამ სამწუხაროდ ესეთი შემთხვევის შემდეგ განვახორციელეთ მე სხვების დახმარებით კი. სოსო კოზირევი იყო ადამიანი, რომელიც აგებული იყო მხოლოდ მხოლოდ სამ ცნებაზე: გული, გონება და ცნობა. ერთმანეთზე და კიდია ბოუშველებაი ამ სიტყვებს. ეს სიტყვები იყო მისი დევიზი ცხოვრების და თუ ეს რგოლი ირღვეოდა, სოსო არასოდეს იქ აღარ იყო. ის გძნობით, გულით და გონებით იყო ყველგან, სადაც იყო. ამიტომ ძალიან მინდა აი ეს ნახატები, ეს ნაკეთობები, ყველაფერი ამაზე მეტყველებს და დაინახოს ხალხმა. ანუ მე მინდოდა, რომ ეს ყველაფერი დაენახა აი ამ დამსწრე საზოგადოებას და გაეცნო. და ძალიან დიდ მადლობას მოვიხდი კიდე ამ საზოგადოების წინაშე, რომლებიც მოვიდნენ, დააფასეს, შეაფასეს ნამუშევრები და მისი ხსოვნა, რა თქმა უნდა. ჩავს კიდევ შეიძლება ბევრი რამის თქმა, მაგრამ ძალიან ღელავ. მარტო იმიტომ, რომ ის არ არის აქ. ჯერ მარტო იმიტომ და კიდევ იმიტომ, რომ მე მომიწი აი ამის თქმა. ეს იყო ადამიანი, რომელთანაც რომელიც ასაკიც იყო 40 წელი, 40 წლის ასაკში გარდაცვლილი ადამიანი არის ძალიან ადრე მეფიქრო. მაგრამ მე ამაყივა, რომ 40 წლიდან 10 წელი გავატარე მის გვერდით. და აი ვიცნობდი ხმას, ვიცნობდი მის ხასიათს, ვიცნობდი მის შემოქმედებას. ვიყავი მომსწრე იმ შემთხვევების, როგორ აკეთებდა აი ამ ნამუშევრებს თუნდაც. დასაკეთებდა როგორ რა პირობებში, აი გაუსაძლის პირობებში, რასაც ქვია. და ძალიან ამაყივა რამით, იმიტომ რომ აი ის ადამიანი გვერდით ყავდა იმ დროს, მაგრამ ძალიან ძალიან უბედური ვარ, რომ დღეს არ არის ეს ადამიანი. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მის გვერდით გავატარე 10 წელი, 15 წლის ნაცნობობა და 10 წელი. მეოთხედი მისი ცხოვრებიდან. სოსომ დატოვა ყველაზე დიდი სიმდიდრე, რომელიც აი ამ გალერეაშია წარმოდგენილი. მაგრამ კიდე უფრო დიდი სიმდიდრე არის მისი შვილები. აი ეს სამი ადამიანი არის სამი სხვადასხვა დედის შვილები. და სამივე აბსოლუტურად ორიგინალურები. ეს ძალიან ამაყებოდა. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს სამი შვილი ყავს კიდევ დატოვილი რამას. სოსო ყოველთვის ამბობდა სიცოცხლეში, რომ მხატვრებს არასოდეს დაფასება არ აქვსო. სანამ ნიკო ფიროსმანაშვილივით კიფის ქვეშ არ მოკვდები, იქამდე არასოდეს არ გაღიარებენო. და როდესაც გარდაიცვალა, ეს სიტყვები მაშინვე ჩამრჩა გონებაში და მაშინ ფიცივით დავდე, რომ მე ნიკუშას ამ ქვეყანაში არ დავტოვებდი. იმიტომ რომ მას არ უნდოდა ამ ქვეყანაში ცხოვრება. იქ არასოდეს, აქ არასოდეს მას არ გაუმართლა. და დავიფიცე, რომ ნიკუშა ყოველთვის იქნება მისი გამგრძელებელი, როგორც ხელოვანის და დანარჩენი აუცილებლად ყველა სამივე.